თუ ტელეფონის თხოვებას აპირებთ მეგობარზე ან უცხო ადამიანზე და არ გინდათ გახსნას ერთი აპლიკაციის გარდა სხვა აპლიკაცია, გახსენით ტელეფონის პარამეტრები. პარამეტრების გახსნის შემდეგ ჩამოდით ქვემოთ და მოძებნეთ დაცვა და კონფიდენციალურობა. შემდეგ აირჩიეთ უსაფრთხოების სხვა პარამეტრები. შემდეგ ისევ ქვემოთ ჩამოდით და გაააქტიურეთ აპლიკაციების ჩამაგრების დაშვება. მასზე გადასვლის შემდეგ გაააქტიურეთ პირველი და მეორე ფუნქცია. ამის შემდეგ შეგიძლიათ გახსნათ სასურველი აპლიკაცია, რომლის ჩამაგრებაც გინდათ. მაგალითად ავირჩიოთ ტელეფონი, შემდეგ ავუსვათ ზემოთ, დავაჭიროთ ტელეფონის ხილაკს და ავირჩიოთ ამ აპლიკაციის ჩამაგრება. რის შედეგადაც ტელეფონს სანამ არ გამბლოკავს, ვერ გახსნით სხვა აპლიკაციას. ხოლო განსაბლოკად ზემოთ აუსვით, შემდეგ შეიყვანეთ გამბლოკვა, რის შედეგადაც გათიშავთ მას. სულ ეს იყო, ნახვამდის.